ადამიანს ქონდა შესვენება გარკვეული დრო, ის წავიდა დასასვენებლად, მესმის რო ის არ მივიდა დასასვენებლად, გაცილებით სხვა ადგილზე გადავიდა, ვიდრე უნდა ყოფილიყო, თუმცა იქ იმდენი ადამიანი იყო, რომ ერთი ადამიანი რომ ის გვერდზე ყოფილიყო, ეს ფული ავტომატურად კიდევ მოგვარებული. ძიუდოში ეს მეორე ფაქტია, თუ გადავხსენებ ჩვენ ატლანტის ოლიმპიურ თამაშებს, სადაც დავით ხახალიშვილი ვერ მიიყვანეს აწარმოზე, სადაც ის ფაქტიურად ია ძალიან ერთ-ერთი კანდიდატი იყო გამარჯვებისა და ეს შეიძლება ეს გამარჯობა არ ყოფილიყო მედლის სახით, ეს გამარჯობა შეიძლება ყოფილიყო ოქროს სახით, ამიტომ მაშინ ეს ფაქტი იყო ძალიან მტკივნეული და ძალიან ამოზრდენი, თუმცა ანალოგიურია დღევანდელ დღეს და ანალოგიურია ის, რომ ისევ ძიუდოში მოხდა. ამიტომ პროფესიონალი შეიძლება მოწესრიგება, თუ მოწესრიგებული არ არის პროფესიონალი, ანუ ის ყოველთვის ვერ იქნება სტაბილური და ფაქტის სახეზეა. ჩვენ შეცდომა, მეტრო შეცდომა ვერ გვასწავლა ის, რომ დარგავული ნომერებია ანალოგიური. ამიტომ ვფიქრობ, რომ ერთხელ და სამუდამოდ ასეთი ხარვეზები უნდა მოისპოს, ვინაიდან ეს არ არის ტურნირი, ეს არ არის რიგითი რაღაც შეჯიბრი, ეს არის მსოფლიოს ჩემპიონი, სადაც ტენისის განმავლობაში სპორტსმენი ემზადება, ფედერაცია ემზადება, ხარჯავს აუარებელ თანხებს იმისთვის, რომ იყოს წარმატება და ჩვენ ასე ერთი ხელის მოსმით ეს გამარჯობა ვერ შევაფასებ.